საშლელი გზების ინფექცია მიეკუთვნება ბაქტერიული ინფექციების ერთ-ერთ ყველაზე ხშირ პრობლემას. ძირითადად დაახლოებით სტატისტიკურად 86% ეს არის ქალბატონები, ვისაც ემართება საშლელი გზების ინფექცია. ძირითადი გამომწვევი მიზეზი არის ნაცლავი შხილი 85%. მიზეზი რა არის ამისი? პირველ რიგში მიზეზი არის საშვის ფლორის დარღვევა. მე დიაგნოსტიკა გვაძლევს საშუალებას, რომ მოხდეს საშვის ფლორის სრული ბაქტერიოლოგიური კვლევა, იგრძნობელი საშვის მიკრობიოტას შესწავლა. ჯანსაღ მიკრობიოტას უმნიშვნელოვანესი როლი ენიჭება, რამე თუ თავიდან ავიცილოთ, პრევენციულად ავიცილოთ მორეციდივე საშლელი გზების ინფექცია და ასევე საშვის მიკრობიოტას აქვს უმნიშვნელოვანესი როლი რეპროდუქტოლოგიური თვალსაზრისით. ფლორის დარღვევა განაპირობებს, რომ საშვილოსნოს ღრუში მიმდინარეობს ქრონიკული ანთებითი პროცესი, ხოლო ეს ძალიან ცუდ გავლენას ახდენს იმპლანტაციას, ემბრიონის, ასე ვთქვათ, მიმაგრებას, უშუალოდ ენდომეტრიუმზე, ენდომეტრიუმის ღრუში მის ჩაზრდას და ასევე სამწუხაროდ საშვილიდან წამოსული ინფექციური პროცესები ახდენს გავლენას შობიარობის ორსულობის ნაადრევ შეწყვეტაზე. ეს კურნალობა არის უკვე მესამე ეტაპი პაციენტის და ექიმის ურთიერთობისა. პირველი, ესე იგი, მისი ჩივილების შეგროვება, მეორე, ადეკვატური ლაბორატორიული კვლევები და მიღებული შედეგების შეფასება და აქედან უკვე გამომდინარეობს კურნალობის ტაქტიკა. მეტ დიაგნოსტიკა გვაძლევს საშუალებას უმოკლეს ვადაში მაქსიმალური შედეგით ტექნოლოგიებით, რომელიც არის მიკრო და მოლეკულურ დონეზე დაფუძნებულ კვლევებზე არის აქ საუბარი, მოგვწეს უზუსტესი ლაბორატორიული დიაგნოზი და ამის საფუძველზე შესაბამისად უკვე მართოთ კონკრეტული პაციენტის კონკრეტული პრობლემა.